ხმაური პარლამენტის ბიუროს სხდომაზე დამოუკიდებელი დეპუტატი ლევან გოგიჩაიშვილი და ქართული ოცნების წევრი შოთა ხაბარელი ერთმანეთს დაუპირისპირდნენ. დეპუტატებს შორის კამათი ბიუროს სხდომაზე დაიწყო. შემდეგ კი მიმდებარე ოთახში გადაინაცვლა, სადაც მედია შესვლის უფლება მანდატურებმა არ მისცეს. როგორც დაპირისპირების შემდეგ ლევან გოგიჩაიშვილმა თქვა, ფიზიკურ დაპირისპირებას ადგილი არ ჰქონია და კამათი პანდემიის პირობებში არჩევნების ჩატარებასთან დაკავშირებულ მის განცხადებებს მოყვა. გოგიჩაიშვილის თქმით, ხაბარელი მისმა შეფასებებმა გააღიზიანა. Депутати амбопс роман ხელისუფლების უმოქმედობის კონკრეტული ფაქტები დაასახელა, რაზეც ხაბარელს შესაბამისი არგუმენტები არ ჰქონდა. აგრესია, რაც გამოიწვია ამ ადამიანში, ეს არის სიმართლე. სიმართლემ გამოიწვია აგრესია. როდესაც შენ ადამიანს ეუბნები, რომ შენ ხარ მურუსიძის მხარდამჭერი საქართველოს პარლამენტში, როდესაც ჩვენ არგუმენტირებად ეუბნებით, რომ თქვენ უშიშროება ჩართეთ არჩევნებში, როდესაც არგუმენტირებულად უყვებით კორუფციასთან დაკავშირებით, როდესაც არგუმენტირებულად უყვებით იმ ძალიან სამარცხინო ფაქტების წინაშე, ბოლოს რეაქცია ეგ იქნება, როდესაც ადამიანებს არა აქვთ არგუმენტი, ბოლოს გამოყავთ ხაბარელი, რომელიც თავის დროზე ხან ნაციონალურ მოძრაობაში იყო, ხან ეხა ქართულ ოცნებაში არის, რომლებმაც შეჭამეს ქართული სპორტი პირდაპირ მნიშვნელობით და აი ეს ადამიანები გამოყავთ ეხა ასპარეზზე, რომ რაღაცა შეგვაშინონ ხაბარელით.